Ფეხბურთის მოედნიდან პოლიტიკაში ცნობილი უკრაინელი ფეხბურთელი ანდრეი შევჩენკო ოპოზიციურ პარტიაში ერთიანდება. პოპულარული სპორტსმენი იულია ტიმოშენკოს ყოფილი თანაგუნდელის მოძრაობის წევრი გახდება. უკვე ცნობილია, რომ შევჩენკო პარტიის საარჩევნო სიაშიც იქნება. რა გეგმებით მიდის ფეხბურთელი პოლიტიკაში და როგორ აფასებს ამ გადაწყვეტილებას მისი ქართველი მეგობარი კახი კალაძე? დავით ახვრედიანი გიამბობთ. Sportidan politikashi tsasvlis da partia tsin Ukrainas rigebshi gaqevrianebis shesakheb ganxadeba Andrey Shevchenkom dges gaaketa. Принял решение. Gadaqvetileba miwighe gaukhte partia tsin Ukrainas tsevri. Me viqeb chen politikur karieras. Natalia Korolevskaya's partia momavlis da akhalgazda liderta partia arats Ukrainistvis zvelsa da akhalshoris archevans nishnavs. Me mjera am partis. Украинул медиаში ვრცელდებოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შევჩენკო შესაძლოა ასევე ცნობილი სპორტსმენის, ამჟამად პარტია უდარის ლიდერის ვიტალი კლიჩკოს პარტიაში გაწევრიანებულიყო, თუმცა შევჩენკომ ეს ინფორმაცია უარყო. Я очень уважаю Виталика. Виталис патриотизм როგორ სპორტსმენს და პიროვნებას. Ман Украинისთვის ბევრი გააკეთა, თუმცა ვთვლი რომ ორი დიდი სპორტსმენის ერთ პარტიაში ყოფნა ეს ნამეტანი იქნება. პოლიტიკა და სპორტი ერთი და იგივე არ არის. Андрей Шевченкос პოლიტიკაში წასვლის გადაწყვეტილებას მისი თანაგუნდელი და მეგობარი კახი კალაძეც გამოეხმაურა. მისი თქმით გამორიცხული არ არის, რომ მომავალში შევჩენკოს პარტიასთან თანამშრომლობაც მოუწიოს. დღეს როდესაც გავიგე ის განცხადება, რაც ანდრეიმ გააკეთა, შოკის მომგვრელი იყო ჩემთვის და ალბათ ყველა გულშემატკივრისთვის არავინ არ ელოდებოდა ამ განცხადებას. მინდა წარმატებები უსურვო ანდრეის და ვიმედოვნებ პოლიტიკაში ისეთი ვარსკვლავი იქნება, როგორც სპორტში და ფეხბურთში იყო. თუ ეს პარტია არის პროდასალური და ამ პარტიის მიმართულებები არის სწორედ იქეთ, სადაც ჩვენი მომავალში მე მართან თანამშრომლობას არ გამოვრიცხავ. რაც შეეხება პარტიას წინ უკრაინა, ის ოპოზიციურ პარტიად ითვლება, ხოლო ანდრეი შევჩენკო პარტიის სპორტულ და სოციალურ პროგრამებს ჩაიბარებს.